studio for the man that I met about a year ago. მოგესალმებით, ძირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი არის ჩემთვის პირადად ესე ვიტყოდი სუხიშვილების უბერებელი მოცეკვავე, თეა დარჩია. აღარა ვარ სუხიშვილების მოცეკვავე, პენსიაშია. ჩემთვის პირადად აი წერ დავიწყე და ხო, მაგრამ ალბათ ერთადერთი ანსამბლია, რომელშიც თუ ვინმე ერთი კვირა მაინც უცეკვიო, იძახის რომ სუხიშვილების არის და ვსია. Кубос фицрамде 100 წელი ვიქნები მაინც სუხიშვილების მოსეკვავე დავრჩები ესეთ და ვარ ამით ბედნიერი და ამათი ძალიანაც დღეს კონკრეტულად თუ გაქვთ რაიმე რისი შეძლოთ გინდა თლიოულში ეხლა რა ხდება იცი რომ ახალ სტუდიას ვაშენებ მადლობა ღმერთს და ერთ თვეში სრულდება ეს სტუდიის მშენებლობა და მინდა რომ გოგოებისთვის რაღაცა განსაკუთრებული კოსტიუმები შევკეროს ხანაირი აი რაღაცნაირი არის და ძალიან მინდა რომ ნაჭრები ვიყიდო. თვითონ მოვდივარ ხოლმე ნაჭრებისთვის ამ დროს თვალი გამირბის აკეთიკი და მივდივარ ნაჭრებით და კიდე ძალიან ბევრი სხვა საინტერესო ნივთებით აქედან და ვგიჟდები ლილოზე მიყვარს ლილო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასეთი დახასიათებისთვის და მოდი ახლა გადავინაცვლოთ როურიქში ნაჭრები დავთვალოთ. ნაჭრებში გადავინაცვლოთ ნაჭრებში. დავედით. ახლა აქეთ მოვწანდით, იქით არის ნაჭრების ორი რიგი. უკვე 30 წელია პედაგოგი ვარ, ბავშვებს ვასწავლი და თუ რამეს ვუკერავ ხოლმე, მოვდივარ და აკიდულობ. ჩემი საყვარელი ადგილები მაქვს. ძალიან მაგარი ხალხია. ძალიან ბევრს მიკლებენ. და ერთადერთი საშუალება რო ვთქვათ, კონცერტი გააკეთო, მოხვიდი აქ ნაჭერი იყიდო, შეღავათიან ფასში. ხარისხიანი და მე წაიღო და კარგ ადამიანი შეაკერინო. არა ხარ საჭირო პაკა. მოდი აქ, მოდი, მაინც იყავი ჩემ გვერდში. აი ეს იუბკები რამდენი ხანია, იცი? ვუყურებ და მჭირდება და რა გავაკეთო. გამარჯობათ. გახსოვთ მე რო ვიყავი თქვენთან და გრძელი რომ ითხარით, რომ აცლარაც მოგცემო, თუო ბევრს იყიდიო. 20 წალი მინდა. მოდი დაგეხმარო. დროშისთვის თუ გაქვს კარგი სუკნო, აი ძალიან ხარისხიანი. ჩემმა მეგობარმა შეფ მზარეულმა კოტე თედელურმა თხოვა, რომ ჭირდება დროშისთვის შავი სუკნო, ძალიან ხარისხიანი. აი ეს მომიჭერით ერთი მეტს. მადლობა. კოტე ვიყიდე, კოტე. კი, ზოგადად შოპინგი რამდენად გიყვართ? გიჟდები და ვეძახი შოპინგ თერაპიას. და რასთან ასოცირდება თქვენთვის შოპინგი? აი უაზროდ ბოდიალთან. ბევრი თავისუფალი დრო რო გაქვს და რო ისვენებ და ბოდიალობ და გინდა არ გინდა, გჭირდება არ გჭირდება, რო ყიდულობ და ამით სიამოვნებას იღებ. აი ეს უნდა და ზუსტად დროშაც არის. ახლა წამოვძანდით. ესე. ფაქტ ძალიან გრანდიოზული საპირე. არ არის გრანდიოზული, მინიმალისტურია ძალიან, მაგრამ ჩემთვის არის გრანდიოზული, იმიტომ რომ მე ღირს და სადაც გავშვით ფთებს. ჩახტირა გეხვეწები ამაში. აი ეს კაია. ეხლა რა ქენი იცი? ერთი წუთი დადექი და აი იცი როგორ ქენი? როგორ ვითომ კალაკოლჩიკი ხარ, ზარი. არა, ვიწროა. რამდენ ლარში მოგცე? ჩვენი ფასი 10 ლარი. აი, 13 იყოს. არ ჩენი, არც ჩემი 13. Вообще 12 უფრო. 1 წუთი 12. 20 წალი 12. ძალამაზი არა. Let you crave you. ძალიან სასიამოვნოა თქვენთან შეხვედრა, ისევ გამარჯობა. დედაჩიტო ადექი, აი ეს მინდა, ეს ნაჭერი. გამოაძრე. ხო, ხო, ეს. რა სად არის ისიც? აბა რა.
30 წელია ამ ბაზრობაზე დავდივარ. მაშინ რამდენი ვიყიდე გახსოვს? 100 ლარის რამდენი გამოვა? გახსოვს? ძალიან იაფად მომცა. Okay. მომეცით 12 მეტრა ნახევარი ეს. საერთოდ აქცენტი მაქვს ცეკვაზე და არა კოსტიუმზე, მაგრამ არის რაღაცები, რაც დეტალებით უნდა დატვირთო, რომ ტვინი გადაერთოს, ვთქვათ, ტანგოდან უცბად გადაერთოს აჭარულზე და მოვიგონე ესეთი რამ, რომ აი ამ ნაჭრისგან ქამრებს უკერავ და ყაბალახებს გოგოებს. მიხდი და შავ ტანგოს კოსტიუმზე, როგორც კი ქამარს გაიკეთებ და ყაბალახს, უცბად აჭარულ კოსტიუმზე მსგავსება და თან გადაცმაში არასდროს დრო არ გვაქვს. ხო, ძალამაზია. დასაყვარელია, იცი მამე და ოჯახური ბიზნესი აქვს, მამაც აქ მუშაობს. მე მგონი დედაც. კი. მამეთ ყავაზე არ დამპატიჟებ. სუმპატიჟებ ხოლმე და რაღაც დღეს არ დამპატიჟებ. ეს არ არის ასე, ის ისია მოვნები. არ მეგონა მაგ ხო თუ ვინმე ფილმში ჩემზე ეს ვიცნობიერებული და ჩართული იყო, მაგრამ რამდენი წელიცაც არ ხარ, რამდენი წელიც არის, რაც მე აქ დავდივარ, ისე რომ წინ გა ყველაფერი. იცი რატო, იგივე მე იყიდება თბილისში ბევრად უფრო ძვირად და თან ახლა საქართველო ის ქვეყანა რო იყოს, რომ ფასი განსაზღვრავდეს ხარისხს, მაშინ კიდე მესმის ვირი მიცე, მაგრამ რაცა ზუსტად იგივე, ორმაგი ფასი ღირს, უბრალოდ არ მესმის. ძალიან დიდი მადლობა. ფული გადახდილია, ჩეკი აქ მაქვს. ჰოპ. და ის მეტრა ამ ზომით უშენ. Let your creative juices flow. ერთადერთი ადგილია. გამარჯობა, როგორ ძანდებით, გახსოვარ? ესე იგი, ჩემი 4-ვე შვილისთვის აკვირდულობ ხოლმე სუპინატორიან ფეხსაცმელებს, რომ სწორი ტერფი განუვითარდეს პარს, არის არაჩვეულებრივი ხარისხის და ბარემ ხომ არ ვიყიდო. მე მგონი ბარემ რომ გაბრიელს უყიდო ბოტასი, 29 ზომა მინდა. 29 სუპინატორიანი. დაისვენე დედაშჭიტო, დაისვენე. აი ეს მომწონს. 29 ზომა, რა ღირს? მე მე რა კარგია, მინდა. ხედა, და თბილისში 120 ლარზე ნაკლებად ვერ ნახავ. სწორი ხერხემალი და სწორი ტერფი განუვითარდეს. გაბრიელ, გიყიდებ ხრიწებიანი ბოტასები. აი, ნახე რა ლამაზი. ფრიწებიანი, ხო, იმიტომ რომ ეზარება შნუროკებით თუ რაღაცა სასმებით წვალება. პატარა ანგელოზები ესე ქვია მაღაზიას. მადლობთ. ბარემი ხო არ მეყიდა იოანასთვისაც იქნა. იოანასთვისაც უნდა ვიყიდო, თორე არ მაპატიებს. იოანა საქ 33. არ მაპატიებს უბრალოდ. მადლობა თქვენ, ესე კარგი რესპონდენტები იყვნენ და ყველა ეს რესპონდენტი იყო, თმეც მინდა, იმიტომ რომ დღეს დავისვენე, არ მიმუშავია. ფაქტობრივად